მოგი დებლობა. როდესაც შემდგომ ჩვენც ვთქვათ, იქნა მიღებული მოსკოვში გადაწყვეტილება, რომ დასაწყისისთვის ინტერნეტზე საუბარი, სადაც გარკვეული ელი პროცესი ძალიან ასე ვთქვათ, აი ამ გზით არაჩიხური, არამედ რაღაც ალტერნატიული გზების ძიებით შევეც ჩიხში მუდმივად ყოფნას, მუდმივ კონფრონტს გამონდახოთ გამოსავალი, რომელიც ასე ვთქვათ შეიძლება შემდგომ ჰორიზონტზე გამოჩნდეს რაღაც. ვერა დიალოგი ჯობს მუდმივ ინტერნეტზე, რაც მნიშვნელოვანია ასე ვთქვათ ციფრები არის ქართული ვინო დაბრუნდეს. საერთო ჯამში ასეთი კონტაქტის გვალობაზე ცუდი შეხედრა არ იყო. პირველი ასეთი კონტაქტის კვალობაზე და როგორც ასეთ შემთხვევაში ამბობენ ხოლმე, შეხვედრამ საქმიან ვითარებაში ჩაიარა. ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ჩვენ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობები ფაქტობრივად ჩიხშია მოქცეული და საჭიროა ამ ჩიხიდან გამოსავალის ძიება. შეხვედრაზე ჩვენ დასასწყისისათვის ასაუბროთ განსაზღვრეთ სავაჭრო, ტრანსპორტის, ჰუმანიტარული, კულტურული ურთიერთობების საკითხები და რეგულარული საავიაციო მიმოსვლის აღდგენის თემა. მოვილაპარაკეთ, რომ ჩვენი დიალოგი გაგრძელდება რეგულარულ საფუძველზე და ვიმსჯელეთ ამ ფორმატის ტექნიკურ ასპექტებზე.